პარკირების საკითხი ეხა სწორედ აღნიშნეთ რომ ჩვენ ვთქვათ შესაძაც წინა წელს იყო მანქანების გაჩერება ვალდებული იყო რა გადაიხადა რაღაც თანხა ვთქვათ 1 დღის 2 დღის 3 დღის ან 1 თვის ან კიდე მთელი წლის ეს უკვე აღარ არის უფასოა მაგრამ ჩვენ პარკირებას მაინც დაევალება დახაზვა გამოყოფა ადგილების რაც მანქანები უნდა გაჩერდეს მხოლოდ და მხოლოდ იქნება უფასო. ანუ უფასო იქნება ისევ ჩვენ კეთილნებაზე იქნება დამოკიდებული იქ თვითდასაქმებულ ადამიანებს გადაუხდით. ხო, ეხლა ეს იცით რომ ესენი თვითნებურად გარდან, ოდესაც შეეკითხები რომ აი რატო გეხარ აქ ხო აკრძალულია და თახის გადახდა არ ხდება, ისენი პასუხობენ და იცით აი ჩვენ მდგევართ. ვისაც უნდა მომცეს, ვისაც უნდა არ მომცეს. ფიქრობ საჭირო სამსახურია. ჩვენ არავის არ ხო. ამ შემთხვევაში